გიორგი რურუას განაჩენი ხვალ გახდება ცნობილის ხდომა 11 საათზე ჩაინიშნა. პროცესზე დღეს მთავარი არხის მეწილემ საბოლოო სიტყვა წარმოთქვა და სასამართლოს ცინიკური ფარსი უწოდა. რურუა ამბობს, რომ მის წინააღმდეგ მტკიცებულებები გაყალბებულია და პოლიტიკური დევნის დამკვეთი ბიძინა ივანიშვილია. მიზეზი დამოუკიდებელი არხის შეძენა და ანტისაოკუპაციო აქციის მხარდაჭერაა. რურუას მოსამართლემ სიტყვა შეაწყვეტინა. გამამტყუნებელი განაჩენის შემთხვევაში რურუას უფლებადამცველები სტრასბურგამდე საქმის წაღებას გეკმავენ. ჩვენ წინააღმდეგ გააყალბეს მტკიცებულებები საბჭოთა პროპაგანდის კლასიკური გაგებით. გიორგი რურუამ საბოლოო სიტყვაში სასამართლოს კიდევ ერთხელ უთხრა, რომ ის პოლიტიკური პატიმარია. მის წინააღმდეგ აღზრული საქმე კი პოლიტიკურად მოტივირებული. რურუამ მიმართვაში 8 მარტის შეთანხმებაზე მადლობა გადაუხადა საერთაშორისო პარტნიორებს და აღნიშნა, რომ საპარლამენტო არჩევნებში რუსული ოლიგარქია უნდა დამარცხდეს. მინდა გადაუხადო მადლობა ჩვენს ამერიკელ და ევროპელ მეგობრებს. სექტემბერში აიმართება საქართველოს რუსეთის გადამწყვეტი ბრძოლა. ამ ბრძოლაში, ამ არჩევნებში უნდა დავამარცხოთ რუსული ოლიგარქია. 3 საათის განმავლობაში უხსნიდა გიორგი რურუას ადვოკატი მოსამართლეს იმ სამართლებრივ დარღვევებსა და გადაცდომებს, რაც რურუას საქმეში გამოვლინდა. განსაკუთრებული ყურადღება დაკავების მომენტს და სამართალდამცავების მიერ რურუასთვის საკანში დნმ-ის იძულებით აღებას დაუთმო. ერთადერთი სტატუსი, რაც ამ საქმეში გიორგი რურუას შეიძლება ჰქონდეს, ეს არის დაზარალებული, იმიტომ რომ ის გახდა დანაშაულის მსხვერპლი პოლიციელთა მხრიდან. გიორგი რურუას არამხოლოდ ცეცხლსასროლი იარაღი ჩაუდეს, არამედ გამომძიებელიც კი ჩაუდეს. დიმიტრი საძაგლიშვილთან ერთად საქმის მოსამართლეს რურუას სხვა ადვოკატებმაც მიმართეს. თითოეული მათგანი ღიად საუბრობს, რომ პროკურატურა გიორგი რურუას წინააღმდეგ ყალბმტკიცებულებებს იყენებს. ადვოკატები ფიქრობენ, რომ სასამართლო პოლიტიზირებულია და მოსამართლეს სამართლიანი გადაწყვეტილების გამოტანას ვერ გაბედავს. ესეთი სასამართლო ვერ მიიღებს, ვერ გამოიტანს გამართლებელ განაჩენს, ან ესეთი განაჩენი დადგება ამ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ, როდესაც სასამართლო გათავისუფლდება პოლიტიკული გავლენისგან. თუ სასამართლო ოდნავ მაინც ობიექტური იქნება, გარდაუვალია უბრალოდ გამართლებელი განაჩენი რო არ გამოვიდეს, მაგრამ სიმართლე გითხრათ, მე ამის ნაკლებად მჯერა, ვინაიდან დღეს სასამართლო საერთოდ პოლიტიკური დიქტატის ქვეშ არის. საქმეზე სამართლიან განაჩენს არელოდებიან რურუას ოჯახის წევრები და მეგობრები. ადამიანები, რომლებიც გიორგი რურუასთან ერთად ანტისაოკუპაციო აქციაზე იდგნენ, ფიქრობენ, რომ რურუა ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარია. გიორგი იმყოფება უკანონო პატიმრობაში, მოლოდინი ამ სასამართლოდან სიმართლე გითხრათ, დიდი არ მაქვს, უბრალოდ დღევანდელმა დღემ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ გიორგი სრულბრალდებით ის საპატიმროში იმყოფება სრულბრალდებით, ეს არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკური საქმე. ეს არის მესიჯი დანარჩენი საზოგადოებისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც ღიად გამოხატავს პროტესტს არსებული ხელისუფლების მიმართ, რომ ნებისმიერი ადამიანის დაჭერა და მისი ციხეში ჩასვლა შეუძლიათ. მოლოდინი რთული სათქმელია, იმიტომ რომ ეს არ არის სამართლებრივი საქმე, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ქართული ოცნება მიხვდება, რომ ამ მეთოდებით ვერაფერს ვერ გახდება. დაცვამ ძალიან სრულფასოვნად სურათი შექმნა, თუ რა არის მოტივაცია გიორგი რურუას დაკავების. მათ შორის ის, რომ იგი არის ერთ-ერთი კრიტიკული მთავარი კრიტიკული მედიის მოწილე, მათ შორის ის, რომ იგი აქტიური, ესე ვთქვათ, აქტიურად იყო ჩართული ივნისის აქციებში. გიორგი რურუა საქმეზე თითქმის 9 თვიანი პატიმრობის შემდეგ სასამართლო განაჩენს ხვალ გამოიტანს. როგორც ჩანს, დღეს იყო იმის მოლოდინი, რომ მოსამართლე დღესვე გამოაცხადებდა გიორგი რურუასთან მიმართებაში განაჩენს. ამ დასკვნის გაკეთების საშუალებას ჩვენ გვაძლევს ის ფაქტი, რომ როდესაც პროცესი დასრულდა, სასამართლოს ეზოში მობილიზებული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს უამრავი თანამშრომელი. რაც შეეხება ადვოკატებს, მათ არ აქვთ სამართლიანი გადაწყვეტილების მოლოდინი. ისინი ამბობენ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში რა გადაწყვეტილებაც არ უნდა გამოაცხადოს ხვალ მოსამართლემ, ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება. დარწმუნებული ვარ, რომ მოსამართლის მიერ მიღებული გადაწყვეტილება არ იქნება სამართალზე, კანონზე და მის შინაგან რწმენაზე დაფუძნებული. ვინაიდან გიორგი რურუას როგორც თავდაპირველი პატიმრობის შესახებ გადაწყვეტილება იყო პოლიტიკური, ველოდებით, რომ მის საბოლოო გადაწყვეტილებაც იქნება პოლიტიკური და არა სამართლებრივი. ჩვენ გავასაჩივრებთ, ეს არნიშნავს იმას, რომ სააპელაციო სასამართლოში ველოდებით დამოუკიდებელი მოსამართლების მიერ საქმის განხილვას, მაგრამ ცხადია, რომ ჩვენი დაცვის ფუნქცია არის ზუსტად ის, რომ გამოვიყენოთ ყველა საშუალება, მიუხედავად იმისა, თუ რა მოლოდინია.
მოლოდინები გვაქვს. სასამართლოს აქ 1% შანსიც კი რომ გამოიყენოს, აი უბრალოდ ოდნავაც ობიექტური რო იყოს, აი ამაზე ხელი არ უნდა მოაწეროს და არ უნდა იქცეს კლასიკური მაგალითის ერთ-ერთ ნიმუშად თუ როგორ ხდებოდა საქმის გაყალბება სასამართლოში და როგორ აქცევდნენ ადამიანებს პოლიტიკურ პატიმრად. პოლიტიკური მართლმსაჯულება გვაქვს სამწუხაროდ ქვეყანაში და პოლიტიკური მართლმსაჯულებიდან გამომდინარე პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ველოდები, ხო რა გადაწყვეტილებას არ უნდა გამოიტანოს, ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება. პროკურორებს დღეს მთელი დღის განმავლობაში მედიასთან კომუნიკაცია არ ქონია და არ გაუკეთებიათ არანაირი განმარტება, მათ სასამართლო შენობა ისე დატოვეს, რომ საერთოდ კომენტარები არ გააკეთეს. რაც შეეხება განაჩენს, ხვალ მოსამართლე 11 საათზე გამოაცხადებს გიორგი რურუასთან მიმართებაში განაჩენს და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, გიორგი რურუას ოჯახის წევრები დასწრებას პროცესზე არ აპირებენ.